პოლონეთ-ბელარუსის საზღვარზე მიგრანტების კრიზის მრავალი ადამიანი ეწირება. 37 წლის მამაკაცი დაკრძალეს. მისი ცხედარი იქვე ტყეში იპოვეს, სავარაუდოდ იგი შიმშილისა და სიცივისგან გარდაიცვალა. აღმოსავლეთ საზღვარზე არსებული პრობლემის აღმოსაფხვრელად ევროკავშირმა უნდა შეაჩეროს ყველა, ვინც ევროკავშირის ტერიტორიაზე ადამიანებით ვაჭრობას უწყობს ხელს. ჩვენ მზად ვართ გავუმკაცოთ სანქციები მათ, ვინც ამ კრიზისში მონაწილეობს. ეს სანქციები შეეხება ავიახაზებს, აეროპორტებს, ტურისტულ ოფისებს და სხვა ორგანიზაციებს. ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა მიგრანტთა შემოსვლა კი არა, ადამიანებზე ზრუნვაა. ჩვენ უნდა გაუწიოთ მათ ჰუმანიტარული დახმარება. ამავდროულად ვიშეგრადის ჯგუფის წევრებმა სოლიდარობა გამოუცხადეს პოლონეთს, ბელარუსის მთავრობა კი დაადანაშაულეს, რომ მას მიგრანტები საზღვარზე გადაჰყავდა. თუმცა უნგრეთმა განაცხადა, რომ ევროკავშირის პოლიტიკას გარკვეული ხარვეზები აქვს. ის მხარს უჭერს არასამთავრობო ორგანიზაციებს, ხელს უწყობს ინტეგრაციის პროგრამებს და ასე შემდეგ. მარტო ერთ რამაში არ გასცემს ფულს. ეს არის საზღვრის დაცვა. უნგრეთს კვლავის პოზიცია აქვს, რომ ევროკავშირმა უნდა გადაიხადოს ევროპის საზღვრების დაცვის ხარჯები. პოლონეთის ხელისუფლების განცხადებით, ადგილზე ვითარება კვლავ დაძაბულია. მიგრანტები კვლავ ცდილობენ პოლონეთში გადასვლას. ისინი მესაზღვრეებს ქვებსაც უშენენ.